გამარჯობა. მე ვარ ჯონი, შესტური ენის მასწავლებელი. გამარჯობა. მე ვარ ლეკე, შესტური ენის მასწავლებელი. სანამ დღევანდელი გაკვეთილის შესწავლაზე გადავალთ, გავიმეოროთ წინა გაკვეთილის მასალა. ჩვენ შევისწავლეთ დაქტილის ხუთი ასოპგერა. გააკეთეთ ჩვენთან ერთად. A B G T E. ახლა კი გადავიდეთ სიტყვებზე. გაიმეორეთ ჩვენთან ერთად. მისალმება. შესტური ენა. დაქტილი. შესტური სახელი. ადამიანი. სმენიანი. მეტყველი. ყრუ. სმენადაქვეითებული. სახელი. გვარი. რა გქვია? მადლობა. დაქტილური ანბანის გამოხატვისთვის დაგვჭირდება თითების ვარჯიში, რათა ჩვენი თითები იყოს უფრო მოქნილი. გააკეთეთ ჩვენთან ერთად. ვარჯიში პირველი. ტალღები. 1 2 3 4 5. ახლა კი ვაკეთებთ სწრაფტებში. 1 2 3 4 5. გადავიდეთ მეორე ვარჯიშზე. მოლაპარაკე თითები. გააკეთეთ ჩვენთან ერთად. 1 2 3 4 5. გავაგრძელოთ სტრაპტემში. 1 2 3 4 5. ვარჯიში მესამე. მაჯები. 1 2 3 4 5. ახლა კი სტრაპტემში. 1 2 3 4 5. გადავიდეთ პრაქტიკულ ნაწილზე და შევისწავლოთ დაქტილის შემდეგი ხუთი ასოპგერა. V Z T I K. V Z T I K. V S T I K. ახლა კი ვისწავლოთ თითების დაწყობა, ასოპგერების სწორად გამოსახატად. თქვენც გააკეთეთ ჩვენთან ერთად. ასოპგერა V. ვშლით ხელს და ყველა თითი არის გაშლილი. ასოპგერა Z. რომელიც ძალიან გავს ეს, თუმცა ცერა თითი და საჩვენებელი თითი ოდნავ მოხრილია და ვატრიალებთ. ასოპგერა T. ვშლით ცერა თითს, შემდეგ საჩვენებელ თითს და ვადებთ ერთმანეთს. ასოპგერა I. ნეკა და არა თითი გაშლილია. ასოპგერა K. საჩვენებელი და შუა თითი გაშლილია და ოდნავ მიდის წინ. ახლა კი შევისწავლოთ სიტყვები. თქვენც გაიმეორეთ ჩვენთან ერთად. სწავლა.
Სწავლა. საუბარი. საუბარი. გაცნობა. გაცნობა. მინდა. მინდა. არ მინდა. არ მინდა. საიდან. საიდან. სწორია. სწორია. კარგია. კარგია. მე მინდა შენი გაცნობა. მე მინდა შენთან საუბარი. ახლა კი გავიმეოროთ შესწავლილი სიტყვები. მე გავაკეთებ, შენ გაიმეორე. თქვენც გაიმეორეთ ჩვენთან ერთად. სწავლა. საუბარი. გაცნობა. მინდა. არ მინდა. საიდან. სწორია. კარგია. ახლა კი გავაკეთოთ მხოლოდ ჟესტურად. მე გავაკეთებ, შენ გაიმეორე. თქვენც გაიმეორეთ ჩვენთან ერთად. ჩვენს მიერ შესწავლილი სიტყვები გამოვიყენოთ წინადადებაში. ამისთვის ჩვენ დაგვჭირდება შევისწავლოთ პირის ნაცვალსახელები. მე, შენ, ის. ჩვენ, თქვენ, ისინი. მე, შენ, ის. ჩვენ, თქვენ, ისინი. სიტყვა სწავლა გამოვიყენოთ პირის ნაცვალსახელებთან. მე სწავლობ. შენ სწავლობ. ის სწავლობს. ჩვენ სწავლობთ. თქვენ სწავლობთ. ისინი სწავლობენ. სმნას აქვს მიმართულება. მე მასწავლი. შენ მასწავლი. ის ასწავლის. ჩვენ ვასწავლით. თქვენ გვასწავლეთ. ისინი ასწავლიან. მე ვარ მეტყველი. სწავლობ ჟესტურ ენას. მე ვარ სმენა დაქვეითებული. ვასწავლი ჟესტურ ენას. გამარჯობა. ჟესტურად საუბრობთ? მინდა თქვენი გაცნობა. გამარჯობა. მე ყრუ ვარ. შენ მეტყველი ხარ? საიდან იცი ჟესტური ენა? მე სმენიანი ვარ.
სწავლობ ჟესტურ ენას და დაქტილს. დაქვიათ. ჩემი სახელია ჯ ო ნ ი. ჩემი ჟესტური სახელია ჯონ. შენი ჟესტური სახელი რა არის? ჩემი ჟესტური სახელია ლეკე. კარგია. თქვენ კარგად საუბრობთ ჟესტურად. მადლობა. შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი და გავიმეოროთ შესწავლილი სიტყვები და ჟესტები. თქვენც გაიმეორეთ ჩვენთან ერთად. ჩვენ შევისწავლეთ დაქტილის შემდეგი ხუთი ასოპგერა. ვ ზ თ ი კ ჩვენ შევისწავლეთ სიტყვები და ჟესტები. თქვენც გაიმეორეთ ჩვენთან ერთად. სწავლა. საუბარი. გაცნობა. მინდა. არ მინდა. საიდან. სწორია. კარგია. ასევე შევისწავლეთ პირის ნაცვალსახელები. მე. შენ. ის. ჩვენ, თქვენ, ისინი. შევისწავლეთ სმნის გამოყენება პირის ნაცვალსახელებთან. მე სწავლობ. შენ სწავლობ. ის სწავლობს. შესწავლილი სიტყვების გამოყენებით გთხოვთ ჩაწეროთ ვიდეო ჟესტურ ენაზე და გამოგვიგზავნოთ ტელესკოლის ვებგვერდზე. ჩვენთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.